საღამში დროს აქ დიდი მადლობა მოგზაურებისთვის. არაფერი არ იცვლება, ყველაფერი წავალ ესე სცენარით. ბუნებრივია, მოგესალმებით გოგი, მადლობთ მოწვევისთვის. მე პირველ რიგში ალბათ იმას აღნიშნავდი, რომ ძალიან ცუდია ქვეყნისთვის პირველ რიგში ალბათ ის, რომ აი ბოლო წლების განმავლობაში რაღაც ერთგვარ მოჯადოებულ წრეზე ვტრიალებთ. გამომდინარე იქიდან, რომ ელემენტარული ეს ელემენტი დემოკრატიისა, რასაც თუნდაც საარჩევნო კამპანიის ცივილურ ნორმალურ ფორმებში წარმართვა ქვია, ამის საშუალებაც არ ეძლევა დღეს ქვეყანას. ნიტო რატო მოხდა ეს ქართლში? რაღაც ესეთი შეთ დღეს განვიხილავით ამ თემას და თვითონ ესეთი შეთავაზება მოჩება, რომ გორი რაღაც თუ მაშინ გადავალ მეორე მსოფლიო ომის პარალელებში რა სტალინგრადებით არის, ხო? იმიტომ რომ აქამდე თითქოს ყველაფერი მშვიდად მიდიოდა, ხდებოდით ადამიანებს, არაფერი პრობლემა არ იქნებოდა და უცებ ერთდღეს გადაწყდა და გორზე დაიწყო ესეთი შეტევა. მე არ ვიტყვი, რომ არაფერი არ ხდებოდა, მინდა. ნუ შედარებით შვიდი იყო. ყველა რეგიონში, სადაც მოვიარეთ ჩვენ პრაქტიკულად ანალოგიური ზეწოლის ფაქტები, ანალოგიური მოქმედებები ხელისუფლების მხრიდან და ყველგან ხორციელდებოდა. თუმცა გორს შეიძლება ის სიმბოლური მნიშვნელობა აქვს. შეიძლება რაღაც ერთგვარ სიმბოლურ მნიშვნელობას ანიჭებდა. ბოლო პერიოდის განმავლობაში ცით თქვენ რომ მინისტრი აწუკვე პრემიერ მინისტრი, მაგრამ მინისტრი ვანომერაბიშვილიდან ხშირად სტუმრობდა მას. იქ არის კონფლიქტის შედეგად დაზარალებული ძალიან ბევრი ხალხი, რომელიც პრაქტიკულად რაღაც ციხის მაგვარ გეტოებში ყავთ. ჩაკეტილ პირობებში უწევთ მას ძალიან მუშაობა, მოვაწოლოთ ცხოვრება და ბადრიბასიშვილი თქვენ კარგად იცით, გოჩაშვილი და სხვა რომლებიც მონაწილეობენ ამ აქციაში და რომლებიც არიან თავი და თავი სწორედ ამ პრობლემის, დიდი ხანია ისინი ჩართულები არიან აქ და რაღაც ერთგვარი, მე არ ვიცი, თავმოყარეობის თუ რა პრინციპზე არიან აგებული. სწორედ ამიტომ მათ არ უნდათ რომ გორში ამგვარი შეხვედრები უფრო წყნარ ვითარებაში ჩატარებულიყო. ეს სამარცხვინო პირდაპირ გეტყვით, ეს ძალიან ცუდია. სამარცხვინო ერთი სიტყვაა, მაგრამ ძალიან ცუდია. სამარცხვინო არის, რა თქმა უნდა, მაგრამ სადამდეც ეს მიდის, ეს უკვე სამარცხვინოს პარალელს ეს რაღაც კრიმინალური შემთხვევებია, ხო? გეთახვებით, მაგრამ ყველაზე მთავარი ისაა, ის რაოდენ მიხეილ სააკაშვილს და დღევანდელ ხელისუფლებას არ უნდა უნდოდეს და ამისთვის ყველაფერს აკეთებს, ეკონომიკურად, ფინანსურად, ზეწოლით, დაჭერით, სამსახურიდან განთავისუფლებით თუ ნებისმიერი სხვა მეთოდებით, რომ ჩვენ ამოგვაგდოს პოლიტიკური კალაპოტიდან და არჩევნებამდე არ მიგვიყანოს, ძალიან გაუჭირდება ამის გაკეთება, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა არაერთხელ განაცხადა და მე მგონი საკმაოდ მკვეთრად ამკაფიოთ, ისევე როგორც ყველა ლიდერმა ჩვენი კოალიციისა, რომ ჩვენ პოლიტიკური კალაპოტიდან ნამდვილად არ ამოვარდებით, ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ არჩევნებამდე მე ვიყანოთ სააკაშვილი და სწორედ იქ დავამარცხოთ. თუმცა უკვე ესეთი ტიპის პროვოკაციები გაჩნდა, არ ვიცი, ალბათ თქვენს ნახეთ, ხო თქვა კახი კალაძის ჩანაწერი და მე ადამიანურად მესმის მისი უფრო იმ ადამიანების მეკვის, ვინც ატყნარებდა და არ გაუშვეს, რომ თქვა. მე ძალიან კარგად მესმის, მე დაგითხარ და ნუ რა ვინ უიტყვი. უკვე აქამდეც კი მივიდა, ეს ძალიან ესეც აი ეს რაღაც დღევანდელი ხელისუფლების ერთგვარი ალბათ სიმდაბიობის და პატარა კაცობის მომენტ თქვა, ბრალია გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც კახი კალაძე იყო, როდესაც იგი თქვა რაღაც ხელა ღვაწლია, ხო თავის ქვეყანას. თუ არაფერი ღვაწლი არ ქონდეს და ერთი რიგითი ადამიანი იყო. ერთია, მაგრამ მაშინ როდესაც იყო, ცაში აიყვანეს. ხო და ნუ არა უყანია ცათანადოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამგვარი დამოკიდებულება ნამდვილად არ იყო. როგორც კი მან საკუთარი პოზიცია პოლიტიკური იქნება, ადამიანური, მორალური თუ სხვა დააფიქსირა, იმ წამს იგი პრაქტიკულად ქვეყნის მტრად გამოაცხადეს და რაც კახის აკადრეს, მათ კახისთვის არ უკადრებიათ. საკუთარ თავს აკადრეს ეს და ეს ნამდვილად უპასუხოთ არ დარჩება მე და გითხრათ, მაგრამ ამ პასუხში რა თქმა უნდა მე გულისხმობ იმას, რომ ბატონმა კოვალევმა სხვა ჩურის გადაცემის დასაწყისში მე ყურადღებით გისმენთ. ძალიან კარგი ფრაზა თქვა. იმ ქვეყანაში, სადაც არ არის დამოუკიდებელი და თავისუფალი სასამართლო, რომელიც უნდა იყოს უმთავრესი ატრიბუტიკა იმისა, რომ ხელისუფლება ლეგიტიმურია და ხელისუფლება ნამდვილად ფლობს ხელისუფლებას ხელში და არა მხოლოდ თავს ახვევს თავის მოსაზრებებს ადამიანს და თავნებობს. ეს არის ძალიან ცუდი. სწორედ ამიტომ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ თავისუფალი სასამართლო, ისევე როგორც კანონის უზენაესობა, ისევე როგორც ინსტიტუტების მშენებლობა, ეკონომიკური, სოციალური განვითარება ჩვენი ქვეყნის და სხვა დანარჩენი სიკეთეები, რომელიც მოაქვს ქართულოცნებას, ძალიან მალე დაიწყება ეს პროცესი და ეს მომავალი საქმე მოდი უფრო აღოს, თუნდაც ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით ზენი აუცილებლად პასუხს. უფრო ახალ მომავალთო დავრუნდეთ. გამოითქვა დღეს სოციალურ ქსელებში მოსაზრება, რომ ალბათ აჯობებდა, ესეთი არის ესეთი მოსაზრება, რომ ალბათ აჯობებდა თუკი ქართული ოცნება უარს იტყოდა ზუსტად ამ ბოლო
დღეების მოვლენებიდან გამომდინარე გორში აქციის ჩატარებაზე, რადგან რაღაც გარკვეული საფრთხეები არსებობს. დღეს ვიტყვით. ქართულმა ოცნებამ დაისახა გეგმათ ხალხთან სიარული, რეგიონებში შეხვედრები, მართვის პროგრამის გაცნობა. ჩვენ ერთი წუთით არ ვაპირებთ ამ ზიდან გადახვევას, ისევე როგორც პოლიტიკური ჩარჩოებიდან ამოვარდნას მინდა გითხრათ. ჩვენ ვერაფერს საფუძველს ვერ ხედავთ იმისა, თუ რატომ უნდა გადავიტანოთ პირიქით. მე თქვენ გეტყვით, ერთ კარგი მაგალითს მოგიყვეთ. დღესაც იყო ჩვენი წარმომადგენლები იქ ჩასულები. მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს, როგორც მოგეხსენებათ, ტექნიკურად, თემატურად და სხვა მხრივ, და უფრო მეტი ხალხი გამოვიდა. უფრო მეტ ადამიანს გაუჩნდა გუშინდელის შემდგომ. ის რაღაც ერთგვარი არა აგრესიის, მაგრამ წენის არასწორი დამოკიდებულების გრძნობა, რომელიც გუშინ ჩაიგინეს იქ ხელისუფლების მომადგენლებმა. თქვათ, როდესაც ვაანალიზებ იმას, რა ხდება, თქვათ, მე ესე დასკვნამდე მივედი, რომ ჩემს აზრით, თქვათ, ამ ეტაპზე ხა მინისტრობა მოსახლეობის დაშინების, იმისთვის, რომ გორში, ნუ მინიმუმი გამოვიდეს, მაქსიმუმის ნაცვლად და შემდეგ ესეთაც ამ გამოსული ადამიანების თვალზე მუდმივად პრობლემაა და ხა შეიძლება თქვა, აი გორი მაინც ერთ-ერთი დიდი ქალაქია საქართველოში. გორის რაიონში ძალიან ბევრი ხალხი ცხოვრობს და თუ თქვათ, ხელისუფლება მოახერხებს იმას, რომ არ გამოვა ბევრი ხალხი. გარკვეული რისკია ეს თქვენთვის პოლიტიკურად. შეიძლება თქვათ, აი ხალხო, ხალხი არ გამოდის. იცით რა, შეიძლება ერთი მხრივ ვიფიქროთ, რომ რაღაც განებირებულიც კი ვართ ჩვენ, კარგი გაგებით, რა თქმა უნდა, ჩვენი საზოგადოებისგან დაწყებული თბილისიდან დამთავრებული, თქვათ, ბოლო ცხეთათიანეთის რეგიონით, ხო? იმდენად სითფოთი, იმდენად მართლა გულთან ახლოს მეაქვთ ხალხს ის, რასაც ჩვენ მეუბნებით და ნუ ბატონი ბიზნეს ფაქტორს, რა თქმა უნდა, განაცვეთი მნიშვნელობა ენიჭება. მე გამოვრიცხავ იმას, რომ გორში რაღაც სხვაგვარი პროცესები წარიმართოს და ისიც უნდა ვთქვათ ჩვენ, რომ გორელები და თვითონ შიდა ქართლის რეგიონი აბსოლუტურად სხვანაირი ხალხია. იქ სხვა ღირებულებების, სხვა აშკაცობის, სხვა თვითშეგნების ხალხი ცხოვრობს და მათ ძალიან ბევრი გამოიარეს და ურთულესი პერიოდი გამოიარეს და სწორედ სააკაშვილის გამოისობით, რაც მოხდა 2008 წელს და მან მიაყენა სწორედ თავისი უგუნური და გაუაზრებელი ნაბიჯებით ის დიდი ტკივილი ამ ხალხს. მე ვფიქრობ, რომ ისინი საკმაოდ ადეკვატურად, საკმაოდ სწორად აანალიზებენ სიტუაციას და 5-6 კაცი იქნება, ბასიშვილი იქნება, ვერავინ ამას ვერ უშველის ხალხს, ხალხს ვერავინ არ გადაუკეტავს, განსაკუთრებით გორელებს და შიდა ქართლის მოსახლეობას. ვიქტორ, თუ მიმართეთ პოლიციას, რომ დაიცვან ეს აქცია, იმიტომ რომ როგორც წესი სამწუხაროდ პოლიცია არ ჩნდება ამ აქციებზე, ერთის ყოველ თითქოს რაღაც მიღებული იყო როგორც კარგი სიგნალი, რომ აი პოლიცია არ ერევა, შეიკრიბეთ, რაც გინდა გააკეთოს, მეორე რიგში ბოლო დღეებმა დაგვანახო, რომ პოლიცია არათ ვარერევა. არერევა კიდე ნაკლებად ცუდად ნათქვამია. აბსოლუტურად აღარ ერევა. აღარაფერში აცლის ხალხს ერთმანეთზე თავის პრევას და მოდის და არაფერს არ აკეთებს. ეხლა თუ მიმართეთ, რომ აქციის რაღაც დაცვა იყოს იქ, რომ წესი და რიგი ხო კანონი ამას განსაზღვრავს, რომ პოლიცია უნდა იმყოფებოდეს იქ და იცავდეს კანონს. არა, ერთხელ მიმართავ. ჩვენ ეხლა წაი რამოდენიმე დღის წინ ზვიაძიძის ქონდა ანალოგიური აქცია და მაშინ როდესაც დაუძახეს პროვოკატორების მოსაცილებლად პატრულს, ისინი არ გამოჩნდნენ პრაქტიკულად. ესე სხვათა შორის მათი ლეგიტიმურობის ერთ-ერთი კიდე სერიოზული ელემენტია. მე არ მინახავს არც ერთ დიდ თავყრილობაზე, რომ უბრალოდ გამოჩენილიყვნენ დაეცოთ წესრიგი ან სასწრაფოებისთვის დაეძახათ, ხო? იქ სადაც დიდი თავყრილობებია, ყოველთვის არსებობს რის ფაქტორები. მაგრამ ისინი ყოველთვის განზიარიან ხალხისგან და ეს ჩემთვის სიახლის ნამდვილად არ წარმოადგენს. მე არ მაქვს იმის ილუზია, რომ ხვალდაზეგი ისინი ჩაერევიან, მით უმეტეს ბოლო პერეტრუბაციებს ეგრეთ წოდებულს თუ კი განვიხილოთ. დროში დაემთხვა, ხო, რაღაცა შინაგან საქმეთა მინისტრის ცვლილებას დროში დაემთხვა. თქვენ კითხვით, რომ სხვა რეგიონებშიც იყო თქვა რაღაც შეხლა შემოხა, მაგრამ გამძაფრება გარკვეულწილად თქვა ამ კვირაში უფრო თვალნათელი გახდა ვიდრე წინა კვირაში. ეს ბაჩუახალა ეს ფაქტორია. ალბათ თუ კი გავაანალიზებთ, არაფერი უცხო არ იქნება იმაში, რომ რაღაც თავისი ახალი მარცვალი უნდა შეიტანოს ბაჩუახალაია და მისმა ძმამ ამავე დროს ჩვენ როდესაც საუბრობთ იგივე ჯარზე, იგივე პოლიციაზე, ხო, იქ მიუხედავად იმისა, რომ უამრავი პატრიოტი, ვაჟკაცი და შეგნებული ადამიანია, პოლიტიზირებულია. და პირველ რიგში მე სწორედ ის პოლიციელები მეწოდებიან და ის სამხედროები, რომელზეც მიდის ზეწოლა. აღარაფერს არ ვამბობ დღევანდელ ფაქტზე, როდესაც გარდაიცვალა სამწუხარო ფაქტი მოხდა სამხედრო ნაწილში. და მშობლები პრაქტიკულად კომენტარსაც ვერ აკეთებენ. მაშინ, როდესაც მანამდე გამოვიდა ცოტა ხნით ადრე დედამისი, ჟურნალისტებს ეძახდა და დღეს მეორე შვილი ეძებდა. ამგვარი საქართველოს შექმნა დღეს სააკაშვილმა. მაგრამ ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს, დღეს ამის დრო არ არის. დღეს სააკაშვილის ხელისუფლება დგას ორ რაღაცაზე, ეს არის სიცრუე და მეორე არის შიში. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ იმდენად შუშის ფეხები აქვს მართლა მორივეს უკვე და იმდენად ტრანსფორმაცია მოხდა ვითარების, რომ ხალხს უკვე აღარ ეშინია და ტყუილს მე მგონი დიდი ხანია უკვე აღარ იჯერებენ. ძალიან დიდი მადლობა, ვიქტორ ბდოლიძე იყო მადრისის სტუმარი.